Salami ხახო, როგორ ახართ რაშობით? ბევრმა მომთხოვა რომ გადამიღო Redux-ზე, ან მარტივად როგორ გადმოწევთ რამე. Და ესე იგი დღეს აგიხსნით თუ როგორ გადმოწევთ Redux-ი ძალიან მარტივად. Redux-ი ვინც აცით რა არის? Redux-ი არის JT-ისთვის mod pack-ი, რომელიც ალამაზებს გრაფიკებს და აიხა დაგანახეთ როგორ გამოიყურება თამაში. ეს არის ახლა JT-ის სერვერზე ვარ შესული. JT-ego. ესე იგი ჯერ ესე გამოიყურება ყველაფერი. ანუ შუა დღეზე უფრო კარგად არის, უფრო ლამაზია, ხო ხვდებით? გრაფიკა და ყველაფერი შუა დღეზე უფრო აი ძალიან მაგარი უფრო კი არა. Вообще, ასევე მეგრო რაც მაგარი, ძალიან მაგარი აი ამაში. მანქანას როცა გაატერ და მოადრიფტავებს, ნამდვილი დრიფტის მაგ შეხედეთ. ესე მგონია რომ ძალიან კარგი ის არის. Redux-ი მე ეს მიყენია და გირჩევთ კიდევაც, რავი, მე ამას ვიყენებ რამდენი ხანია, ხო ხვდებით? კაი, მოკლედ მეგობრებო, მოდი გავუძოთ ახლა ჩვენ Redux-ის დაყენება, გასწავლეთ ახლა როგორ უნდა დააყენოთ Redux-ი. ესე იგი, Redux-ი პირველ რიგში ატვირთული იქნება, მეგაზე აგიტვირთეთ და გადმოწერთ ჩვეულებრივად 1.5 GB-ია. გადმოწერეთ რამე, ჩააგდეთ მე დესკტოპზე. მარჯვენა კნოპკით დააჭერეთ და Extract თუ Redux ინსტალერ დააჭერთ. ხო, შეფასებით, ეს არის ძალიან მარტივი, აი როგორ უნდა გადმოწერო Redux-ი ძალიან მარტივად, ხო ხვდები, თავის დაინსტალირებს. დააჭერთ მე ამას, პაპკას გახსნით და ესეთ რაღაც ამოგივარდებათ. ეხა აქ ასაპირებთ. უბრალოდ დააჭერთ Redux-ი ინსტალერს. Yes, მისცემთ. დააჭერთ მე აი ამას. აარჩევთ მე თვითონ სადაც JT აქვს დაყენებული. მაგალითად მე მაქვს დაყენებული Epic Games-ში და JT-ია, ანუ Epic Games-ში და ის მაქვს დაყენებული და ისადე DZ-ზე Epic Games-ს აარჩევთ, თუ Epic Games-ი გაქვთ, ორჯერ დააცკაპებთ, JT-ს აარჩევთ, ერთხელ დააჭერთ და OK-ს მიცემთ. თუ გაქვთ Rockstar-ს დაყენებული, თორემ ორივეგან მაქვს დაყენებული, დააჭერთ Rockstar-ს ორგან, ანუ ორჯერ აარჩევთ JT-ა 5-ს და OK-ს მიცემთ. მე მაგალითად მაქვს Epic Games-ში და აარჩევ Epic Games-ს. აწერთ ახლა OK-ს პირდაპირ. მე შემოწვით რა მაინც რო სწორად დააყენოთ, რა ვიცი. მე ძალიან მარტივია რა, აი, არ ვიცი, თან პატარა ფაილი, აი ძალიან ცოტა რაღაცა ცulis რა. მე აწვევით, ესე იგი next, ალბათ next-ი წერი, არ ვიცი რა ენა ეს. აწვევით აი ამას. აქეთ რო გადმოდიხართ მეგობრებო, უბრალოდ დააჭირეთ აი ამას, ეს ნიშნავს გაგზელება რა, დაყენება. და დაიწყოთ დაყენებას. მე ხარ რადგან JT-ა მაქვს გახსნილი, ხო? არ დაყენდება და მეტყვით რაღაც errors. მეტყვით ამომიგდეს. არა უშვის ეგ არაფერი. თქვენ უბრალოდ დაყენდი, აი ბოლომდე მივიდა next დააჭერთ კიდე რაღაცას და ფინიში იქნება იქვე და გაგათიშავთ, მე JT-ს ჩართავთ, შეხვალთ და დაყენებული დაგხვდება რა. ასევე ეს mod pack-ი მუშაობს JT-ა RP-ზე, ანუ Rage MP-ით რომ შეხვიდეთ და ჩაობრივ JT-ში online-შიც, ანუ მე ადრე რომ დავაყენე თვითონ უნდა ფაილები გადმოწერო, მე ისინი ჩააგდო, გადააგდო, გადმოაგდო, ძალიან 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 ბევრი ჩალენჯი რა უნდა რა 1.5 საათის, ხო? ესე ვთქვათ Rage MP-ში არა აი აზრი არ ქონდა, აი ვერანაირი ხარისხი ვერ დავინახე Rage MP-ში, აი არც არაფერი არ არის შესულა Rage MP-ში, ხო ხვდებით? მარტო JT-ა online-ში ქონდა Redux ეფექტი და აქ ამ Redux-ით ორივეგან მუშაობს. ესე იგი მე ხა ebor-ში მცემა, თქვენ როგორც გითხარით next დააჭირეთ და მე ფინიში იქნება და უბრალოდ დაამთავროთ და ჩართავთ JT-ს. როცა შეხვალთ JT-ში მეგობრებო, დაგხვდებათ რა, ესეთი გრაფიკა დაყენდება თავისით. მანქანაზე დაჯდებით კიდევაც, გაიგებთ კიდევაც თუ როგორ ისმის, ან რო ადრიფტავებ რა, ხო ხვდებით? ან დრიფტი სხვანაირი ხმა იქნება მანქანას, ისეთი ხმა აღარ იქნება. აი რეგულარ და დიფოლტ იმას როაქვს JT-ს, როცა ადრიფტავებ ხოლმე. ასევე მეგობრებო, ბევრი ამბობს რომ როცა Redux-ს აყენებ მოყვება მანქანის, ან უფრო სწრაფად ატარებ მანქანას, უფრო სწრაფად დადის რა მანქანა მე რა ცოტათი. ეგ არ ვიცი ხა რამდენად მართალია, მაგრამ მე მგონი მართლა იგრია რა, ანუ Redux-ს რა აყენებ ხო, შენთან და სხვასთანაც ეს მანქანა უფრო სწრაფად დადის ცოტათი, ან ძალიან ბევრით არა, ხვდები ცოტათი. ესე იგი თუ მოგიწონთ ეს ისე პატარა ტუტორიალი, ძალიან მარტივი ტუტორიალია რა, რაც შეიძლება მარტივად დაგიხსენით, რომ არანაირი და გადმოწერე ის ფაილი, მე ეს ფაილი გადმოწერე, დააყენე, არა, იგრე არ მარტივად მინდო და ამეხსნა თქვენთვის და მარტივად რომ გადმოგეწერთ, რომ ბევრი არ გეჩალიჩეთ რა. ხო, იმედია მოგიწონთ ახლა მეგობრებო, დღესაც უნდა იყოს რა ვიცი, კარგად იყავით, ეს ჩემი Redux-ის აღწერაში იქნება, არ დაგავიწყოთ რომ გადმოწეროთ ეს Redux-ს და დააყენოთ რა, ვისაც გინდათ და რამე JT-ს თამაშობთ და რამე.
ძალიან კარგი რამ არის რა გამოგადგებათ დამჯერთ. კარგად იყავით მეგობრებო, გნახავთ შემდეგში, დალაიქეთ და რისი ტუტორიალს გინდა რომ გადავიღო და რამე, დავიწერთ კომენტარებში. კარგად იყავით და გნახავთ შემდეგში.